გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემა ჰეშთეგს საჭარი საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ჩვენ კი მის წამყვანები მარიამ ტაგიძე და მე ივანე ბაკურაძე ვართ. გამარჯობა, შეგახსენებთ, შეგიძლიათ გადაცემას თვალი მიადევნოთ Facebook გვერდზეც, მოგწერეთ, სწორედ აქ ის საკითხები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას იმსახურებს. ახლა კი მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშთეგებს. დღეს გადაცემის პირველ ნაწილში ნახავთ 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნების შესახებ თემატურ ორ თემატურ ინტერვიუს. გარდა ამისა, სტუდიაში ჩვენი სტუმარი იქნება მახტა შკადუა, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სამოქალაქო საბჭოების კოორდინატორია. მასთან ერთად ვისაუბრებთ თვითმმართველობის არჩევნების მიმდინარეობის გამოვლენილი ხარვეზებისა და გადაცდომების ტენდენციების შესახებ. დღეს ასევე გაგიზიარებთ ვიდეო ამბავს 22 წლის ეკატერინე ნოდიას შესახებ. უკვე 11 წელია ეკატერინეს მენა დაქვეითებულია, ის სამტრედიაში ცხოვრობს და მიუხედავად არაერთი სირთულისა ცდილობს სახელმწიფომ თუ საზოგადოებამ ის როგორც სრულფასოვანი მოქალაქე ისე დაინახოს და თანაბრად ხელმისაწვდომი გარემო შექმნას. ახლა კი პირველ თემას დაუბრუნდეთ ივანე. დავიწყოთ პირველი თემით. 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნები დასრულდა. არჩევნები სამართლიანობას, თვითმმართველობის განვითარებას და მრავალპარტიულობას მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს საქართველოს დემოკრატიზაციის პროცესში. სადვართ ამ კუთხით დასჭირდება თუ არა ჩვენს დემოკრატიას გადატვირთვა. ამ და სხვა საკითხებზე ინტერვიუ ჩავწერეთ ლევან ცუცქირიძესთან ერთად, ორგანიზაცია აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის ხელმძღვანელთან. ვიხილოთ აღნიშნული ინტერვიუ და უკვე შემდეგი ჰეშთეგით გავაგზავნოთ გადაცემას. მოგესალმებით. 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნები დასრულდა. ქვეყანაში არსებული პოლიტიკური ვითარების შესახებ საუბრობთ ჩვენ სტუმართან ლევან ცუცქირიძესთან ერთად, ის ორგანიზაციის აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის დირექტორია. მოგესალმებით ბატონო ლევან, დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. და ბუნებრივია თქვენთან საუბარი გადავიწყოთ. თქვენი აზრი გვაინტერესებს ზოგადად, როგორ შეაფასებდით წინასაარჩევნო, საარჩევნო და უკვე პოსტსაარჩევნო გარემოს ჩვენს ქვეყანაში? ჩემი შეფასება იქნებოდა მკვეთრად ნეგატიური. ჩვენ როგორც ვიყავით ეს სამარცხინო ნახევრად თავისუფალი რაღაცა ჰიბრიდული რეჟიმის ქვეყანა, რომელიც არჩევნებს კი ატარებს, მაგრამ აი ძალიან ცოტა იმისთვის, რომ ნორმალურ სახელმწიფოში იცხოვრო, ისე ვიქვართ. მეტიც, ჩვენი დემოკრატიის ხარისხი გაუარესებულია ბევრად, ვიდრე ეს იყო 5 წლის წინ, ვიდრე ეს იყო 7 წლის წინ და ვიდრე ეს იყო 8 წლის წინ. ამიტომ დემოკრატიის, დემოკრატიული მართლობის თვალსაზრისით საქართველოს ძალიან უკან იხევს და ეს არის სახიფათო არა, იმიტომ რომ ეს დემოკრატიული მართლობა ეს ხო რაღაცა აბსტრაქტული იდეა არ არის, რომელსაც ნატო ან ევროკავშირი თავს გვახვევს. ეს არის ჩვენი ქვეყნის განვითარების საუკეთესო გზა. და ამ გზიდან რომ გადაუხოთ, ეგ ნიშნავს, რომ სიღარიბეს გაიზრდება, უსაფრთხოების რისკების დამძიმდება, კარგი მეგობრები ნაკლები გვეყოლება, უფრო მეტ ადამიანს მოშივდება და კიდევ უფრო უარესად მართავს ჩვენ საჯარო პოლიტიკას, ვიდრე ახლა მართავთ. ამიტომ ეს ნებისმიერი ადამიანის საკითხია, არა მარტო რაღაც არასამთავრობო ორგანიზაციების ან მედიის მხოლოდ. ბლოგი წავიკითხე, პირველი ნაწილი, რომელიც დაწერე და თქვათ იქ ჩვენ ვკითხულობთ, რომ თქვათ ბოლო წლებში საქართველოს ბევრი მსხვილი ქალაქის თვითმმართველობაში მოქალაქეობის ჩართულობა შემცირდა და ასევე თვითმმართველობის ხრიდანაც აი ამ მოქალაქეობის მიმართულებით ანგარიშვალდებულებაც შემცირდა. ამას გვიჩვენებს ადგილობრივი თვითმმართველობის ინდექსი, ხო? ჩვენ რეალურად გვჭირდება თუ არა ჩვენი დემოკრატიის გადატვირთვა და ამისთვის თქვენ რა გზები გესახებათ, აი ამ პერსპექტივიდან გამომდინარე, თუ ადგილობრივ დონიდან ვიმსჯელებთ და უკვე შემდეგ უფრო ცენტრალურ დონეზეც გადავიდეთ? ძალიან მოხარული ვარ ჩემ ნაწერსაც გაეცანით, მართლაც შევეცადე, მიმექცია ყურადღება იქ რაღაც უფრო ფუნდამენტური სიღრმისეული პრობლემებისთვის, რომლებზე საუბარიც თითქმის, ამაზე საუბრის დრო თითქმის არასდროს არ გრჩება, იმიტომ რომ კრიზისიდან კრიზისამდე ცხოვრობს ქვეყანა. ამაზე საუბრის დრო არ გრჩება და არ რჩება ძალიან სამწუხაროა თვითონ პოლიტიკოსებს. ისინი ყოველთვის თვლიან, რომ მათთვის ყველაზე ბუნებრივი გარემო არის კრიზისულ გარემოში მოქმედება და აი ესეთ სტრატეგიულ გრძელვადიან საკითხებზე მსჯელობა სამწუხაროდ არ უყვართ. კარგად არ მიდის ეს საქმე, იმიტომ რომ ჩვენი განათლების ხარისხი, ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა, სიღარიბე, პანდემია, ეს ყველაფერი ხელს უშლის და აპათია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ადამიანებს დაიღალე მუდმივი კრიზისის პირობებში ცხოვრებით. მაგრამ ის რომ ვიღაცები დაიღალენ არ ნიშნავს, რომ ხელი უნდა ჩავიქნიოთ, იმიტომ რომ თუ კი ხელს ჩავიქნებთ, კიდევ უფრო უარეს ვითარებაში აღმოჩნდებით. აი, დარწმუნებული ვარ, არც ერთი ადამიანი საქართველოში არ ფიქრობდა, რომ ოდესმე გვეყოლებოდა პრემიერ-მინისტრი, რომელიც ითხოვდა, რომ მოქალაქეს აქვს თვითმკვლელობის უფლება.
ამას თვითონ აი ამ პარტიის ხარდამჭერებიც ვერ წარმოვიდგენდნენ 2018-19 წელს, მაგრამ აი კიდე უფრო ღრმა სკერზე ჩავედით, ხო და ეს არ დამთავრდება. თუ კი ჩვენ თვითონ მოქალაქეები არ ვიგრძნობთ, რომ უნდა მიუთითოთ ვიღაცებს თავისი ადგილი და მეტი აღარ უნდა გვაკადრონ ასე. დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე, რაც გვაქვს როგორც ადგილობრივ, ასე ცენტრალურ დონეზე, კოალიციური მართლობა რამდენად შედეგიანი იქნებოდა მისი არსებობის შემთხვევაში და თუ არ იარსებებს, რეალურად როგორ განვითარდება ის პოლიტიკური მოვლენები, რომლის შემსწრენიც ვარ ჩვენ ფაქტობრივად ყოველდღიურად. რაღაცა პოლიტიკური კლასი სამოქალაქო საზოგადოება შევთანხმდით იმაზე, რომ ვინაიდან ეს არსებული საარჩევნო სისტემა იწვევს იმას, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში ვიღებთ დომინანტურ პოლიტიკურ ძალებს, რომლებიც აკონტროლებენ ყველას და ყველაფერს ქვეყანაში, როგორც კი ერთ არჩევნებს მოიგებენ, ამას უნდა დაუპირისპიროთ კოალიციური მართლობა, რომლის შექმნაც შეიძლება დაიწყოს პროპორციული არჩევნებით, დაბალი ბარიერით და მაჟორიტარული კომპონენტის ან შემცირებით, ან საერთოდ მოცილებით, ხო? ამიტომ ამ პრობლემას ჩემი აზრით, რომ ერთი პარტია იყოს, როგორც არის დღეს, ხო, მართველი თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში, აღმასრულებელ ხელისუფლებას აკონტროლებს, საპარლამენტოსაც და კიდე პოლიციას და იმას, რა ქვია, სასამართლოებსაც და ხო, რომლებიც წესით უფრო დამოუკიდებელი ბიუროკრატიები უნდა იყვნენ. ამ პრობლემას თითქოს მოაგვარებს უფრო ფრაგმენტირებული პოლიტიკური მართლობა, სადაც ერთად კი თანამშრომლობენ პოლიტიკური პარტიები რაღაც საკითხებზე, მაგრამ პრინციპში მეტოქეები არიან და დიდად გულზე არ ეხატებათ ერთმანეთი და ეს არის რაღაცა უფრო იძულებითი ქორწინება. მთავარი, რაც უნდა ვთქვათ აქ, არის, რომ ეს არის ბუნებრივი ნაწილი დემოკრატიული პროცესის და არ არის ტრაგედია. იმ შემთხვევაში, თუ კი პოლიტიკოსები ხელმძღვანელობენ სახელმწიფო ინტერესებით და არა მხოლოდ პარტიული ინტერესებით. საი წალენჯიხის მაგალითი თქვენთვის, თქვენ რა გითხრათ კონკრეტულად ამ წალენჯიხის მაგალითმა, როგორ მოხერხდა რომ ეს ვითარება მივიღეთ და სამომავლო პერსპექტივაში რა სასარგებლო, თქვათ, პოლიტიკურ შეიძლება ითქვას დივიდენდებს მოგვიტანს როგორც სახელმწიფოს? ის რომ წალენჯიხას ყავს დღეს ოპოზიციური მერი და ასევე ოპოზიციური საკრებულო, როგორც ჩანს, ეს ქმნის შანსს იმისა, რომ საქართველოს, როგორც წალენჯიხაში, ასევე საქართველოს სხვა მხარეებში მოსახლეობამ დაინახოს, რომ პოლიტიკური პლურალიზმი, ხელისუფლების სრულება თუნდაც ადგილობრივ დონეზე არ არის ტრაგედია, არის ნორმალური მოვლენა და მეტიც შეიძლება გამოიწვიოს ამან ახალი ენერგიის შემოტანა ქალაქში, ახალი იდეები, კონკურენცია, უფრო პოზიტიური კონკურენცია მხარეებს შორის და ხელი შეუწყოს იმ პრობლემების უფრო უკეთესად მოგვარება, რომლებიც ადგილობრივ მოსახლეობას აწუხებს. მაგრამ როგორც უკვე აღნიშნე, ეს არის შესაძლებლობა. გარანტია იმისა, რომ ამ შესაძლებლობას გამოვიყენებ არ გვაქვს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი მიმაჩნია მე ის, რომ აი ახლა წალენჯიხაში, მიუხედავად იმისა, ვის რა პოლიტიკური სიმპათიები გვაქვს, წალენჯიხას უსურვოთ წარმატებები და ვისაც როგორ შეგვიძლია დავეხმაროთ მათ. რა როლი ითამაშა სააკაშვილის დაბრუნება ამ არჩევნებზე, რა შედეგი დადგა და ამ კითხვას ასევე მეორე გაგზელებასაც კითხავდით, მისი შიმშილობის გაგზელება რა მდგომარეობას უქმნის უკვე მართველ პარტიას ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებას? უპირველეს ყოვლისა, მე მგონია, რომ სააკაშვილის საქართველოში დაბრუნება მიქონია პოზიტიური ეფექტი ოპოზიციურ ამომრჩევლებზე, იმ ხრივ, რომ ამან მოახდინა კონსოლიდაცია უფრო მეტი ოპოზიციური ამომრჩევლების, განსაკუთრებით ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების, რაღაც ახალი იმედი, ახალი მოტივი ჩაუსახა მათ, ასევე მოხსნა ეს ფაქტორი, რომ რომელსაც თქვათ ქართული ოცნება ხშირად იყენებდა, რომ სააკაშვილს ეშინია და ვერასდროს ვერ დაბრუნდება, ან სააკაშვილი დაბრუნდება და მერე ნახეთ რა მოხდება. საქართველოსთვის არ ვიცი, ალბათ მოუშორებელი სირცხვილი იქნება, რომ კიდევ ერთი პრეზიდენტის, არ ვიცი, სიცოცხლე შეეწიროს, არც მინდა ამაზე ლაპარაკი, რაღაცა ჩვენ კოლექტიურ მეხსიერებისთვის ეს აცაში და ჩვენი დღევანდელობისთვის. საქართველოს მესამე პრეზიდენტი, რა სახელი და გვარიც არ უნდა ქონდეს მას, არ აქვს მნიშვნელობა. და მეოთხეც, მეხუთეც, მეექვსეც, მეშვიდეც და მომავლებიც, იმედია, ეს ქვეყანა იქნება და კიდევ გვეყოლება პრეზიდენტები. ყველა უნდა იყვნენ ჯანმრთელად და აი ეს რაღაცები უნდა დამთავრდეს რა. პოლიტიკური ოპონენტების დევნა, პოლიტიკური ნიშნით
ადამიანების დევნა და ასე შემდეგ. თქვენ ისაუბროთ თქვა იმ მეთოდებზე, ვის იყენებენ უშუალოდ არჩევნებში, რომ მოიპოვონ გამარჯვება, თუმცა მეორე ნაწილი უკვე კანდიდატებიც, ხო, ვის ხედავთ ჩვენ კანდიდატებს? აი მაგალითად ბათუმის მაგალითი რომ გავიხსენოთ, წინა მერი, რომელიც იყო ლეგიტიმურად ხალხის მიერ არჩეული, მან დატოვა საკუთარი პოსტი და თქვა, რომ შესაძლოა მისი ყოფნა ყოფილიყო შესაძლო საფრთხიან პროექტების განხორციელებისთვის, ხო? და შემდეგ უკვე ვიხილეთ მისი მემკვიდრე, შეიძლება ითქვას, დღეს არჩეული მერი, რომელიც ყოფილი, რომელიც ადრე ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენელი იყო, არჩილ ჩიქოვანი, და მსგავსი მიდგომები ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლების, სწორედ აი თვითმართველობის ერთეულში, თქვა, წინ წამოწევის საკითხი ძალიან ხშირია. რა ახსნას პოულობ, თქვა, აი ამ კანონზომიერებაში, სადაც ხშირად ხედავთ ძალოვანებს უკვე პოლიტიკაში და პოლიტიკის მკეთებლებად გვევლინებიან დღეს. კი, და რაც ძალიან ესეთი ცოტა ასაცილოა, სატირალი რომ არ იყოს, ჩემი ძალოვანი კარგია და სხვისი ცუდიაც ხომ არის რა, მაგალითად ვთქვათ აქ შემთხვევაში რომელიც თქვენ ახსენეთ, ის ქართული ოცნების მხარეს არის და კარგია და ასე შემდეგ, მაგრამ ხატია დეკანოიძე რომელიც ქუთაის მერად იყრიდა კენს, მას მილიციელს ეძახდნენ, სხვა ბანაკშია და ამიტომ მილიციონერია, მაგრამ ვინ ჩემ ბანაკშია ის გმირია და იმან მოინანია და გამოსწორდა და სულიერი რეფორმაცია და აღმაფრენა განიცადა. პრობლემა რაშია, იცით ჩემი აზრით, რომ რეალური ძალაუფლების ცენტრი საქართველოში სამწუხაროდ ჯერჯერობით აი ამ საარჩევნო პროცესებში მაინც, ხო, ჯერ კიდევ არის არა ხალხში, არამედ ადმინისტრაციულ რესურსში და აი იქ რაღაცა ვიწრო ჯგუფებში, რომლებიც ახერხებენ ამ მოქალაქეებით ნებით манипуლირებას. მაგრამ ეს არის ძალიან სახიფათო თამაში, იმიტომ რომ ხალხს ძალიან მარტივად შეიძლება უცბად შეეცვალოს დამოკიდებულება რაღაც საკითხებში და დღეს რომ გონია რომ რაღაცა არ მოხდება, ხვალ ძალიან მარტივად მოხდეს. ამიტომ აი ესე თამაში დემოკრატიულ პოლიტიკასთან ძალიან ცუდად შემოbrunდეს შეიძლება და ჩვენ ეს გვინახავს. აი მამუკა ხაზარაძემ პარტიელეუდან საკუთარ მანდატზე უარი თქვა, დეპუტატის მანდატზე და განაცხადა რომ ხალხთან ერთად ქუჩაში გააგრძელებდა ბრძოლას. ოპოზიციის ნაწილმა ასევე დაანონსა 6 ნოემბერს აქცია, ასევე რევოლუციური სცენარის განხილვა მიმდინარეობს. რამდენად იმუშავებს სწორედ თუნდაც ესეთი შემართებები დღეს არსებულ ვითარებაში იმ შედეგთან, რაც დადგა? მე გეტყვით, რომ მე ვფიქრობ, რომ ჯერ უნდა იყოს პოლიტიკური სტრატეგია პოლიტიკური ცვლილებების მიღწევისთვის და შემდგომ უნდა იყოს კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა. მე ხშირად სამწუხაროდ მრჩება იმ შტაბეჭდილება, რომ ჩვენ ხელგულზე რაღაც ნაბიჯებს ვდგამთ და მე ვცდილობ რაღაც სტრატეგია მოვარგოთ ამას და ეგ არ არის წარმატების მომტანი, ეს ვერ იქნება წარმატების მომტანი. ამიტომ მე ვისურვებდი იმას, რომ უფრო რაციონალური, უფრო ცივგონებაზე, მიუხედავად იმისა, რომ რთული დღეებია ეს პოსაარჩენო დღეები ყოველთვის, მოხდეს რაციონალური რაღაცა სტრატეგიაზე ფიქრი იმისთვის, როგორ არა თუ როგორ შეიცვალოს ერთი მთავრობა მეორე მთავრობით, ეს არ არის მთავარი ამოცანა, არამედ როგორ მოხდეს ის, რომ მთავრობების ცვლილება იყოს შესაძლებელი ზოგადად, მიუხედავად იმისა, ვინ იქნება ხელისუფლებაში. ძალიან მნიშვნელოვანი ხმა და როლი აქვს სამოქალაქო საზოგადოებას და მედიის იმ მცირე, მაგრამ გამორჩეულ ნაწილს, რომელიც ხედავს ამ საკითხებს, რომ ჩვენ მოვახერხოთ და პოლიტიკური დისკუსია, პოლიტიკური მოვლენები წარიმართოს აი იმ მიმართულებით, რომელიც მთლიანობაში გამოიწვევს ჩვენი დემოკრატიის გაჯანსაღებას და მათ შორის იმ სამართლიანი ცვლილებების მიღწევას, რომელიც მისაღწევია, იმიტომ რომ მე აბსოლუტურად ვუერთდები და გულშემატკივრობ იმ სამართლიან პროტესტს, რომელიც არსებობს იმ არჩევნების შედეგის შემდეგ, რომელიც დადგა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლევან საუბრისთვის. დღევანდელი ჩვენი ინტერვიუს მთავარი ლაიტმოტივი სწორედ მდგომარეობდა იმაში, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მრავალპარტიული დემოკრატია ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის და ძალიან დიდ იმედს ვიტოვებთ, რომ აღნიშნული საკითხი მომავალში უფრო მეტად აქტუალური გახდება და სწორედ მსგავს დემოკრატიას მიხილავ თითოეული მოქალაქე. ნახვამდის, აბოთ. თვითმართველობის არჩევნების მეორე ტურის შემდეგ არაერთი კითხვა გაჩნდა ბიულეტენების გაბათილებასთან დაკავშირებით, ასევე საუბარი იყო ამ მრჩეველთა მიმართ ზეწოლის ფაქტებზე. ბათუმში 103 საარჩევნო უბანზე ჯამში 2071 ბიულეტენი გაბათილდა. წინასწარი შედეგებით ბათუმის მერის არჩევნებში ქართული ოცნების კანდიდატმა არჩილ ჩიქოვანმა 1526 ხმით მოუგო ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატს გიორგი კირთაძეს. ჩვენ თემას საუბრობთ, თემას საუბარს ვაგზავნებთ
მივიწერეთ მალხაზ ჭკადუასთან ერთად, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სამოქალაქო საბჭოების კოორდინატორია. მალხაზ, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჰეშთეგი სტუმარი და ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ, რომელიც თითოეულ ჩვენ მას გვეხება. მალხაზ, მოგესალმებით და შეგვიძლია გავიხსენოთ ერთგვარად წინა საარჩევნო პერიოდი, სწორედ ამ დროს ჩავწერეთ თქვენთან ინტერვიუ და სხვა მნიშვნელოვან თემებთან ერთად ერთ-ერთი ძირითადი საკითხი იყო მოლოდინები იმასთან დაკავშირებით, თუ მოსახლეობის როგორი აქტივობა იქნებოდა არჩევნებზე, აი ამ მოცემულობით, როდესაც უკვე გავლილია არჩევნების ორივე ტური, რისი თქმა შეგვიძლია მოქალაქეების განწყობასა თუ აი აქტივობაზე არჩევნების მიმდინარეობისას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. იმ ინტერვიუში, რომელიც ჩაიწერა ჰეშთეგის მიერ, საუბარი იყო მოლოდინზე, რომ ძირითადად პარტიები კარგი იქნებოდა თუ ეცდებოდნენ პროგრამულ პრიორიტეტებზე გამახვილებდათ ყურადღება მოქალაქეებთან ურთიერთობის დროს, თუ რას როგორ შეცვლიდნენ და რატომ შეცვლიდნენ და შეეთავაზებინათ ალტერნატივები. ჩვენ სამწუხაროდ ვერ დავინახეთ ეს ხაზი გატარებული პრაქტიკულად არც ერთი პარტიისგან, თუ თითოეულ როლა გამონაკლისის გარდა. ძირითადი, ასე ვთქვათ, ხაზი გადიოდა კონფრონტაციაზე, ხო, აგრესიაზე, განსაკუთრებით ხელისუფლების მხრიდან და განსაკუთრებით ქართული ოცნების მხრიდან. ჩვენ საუბრობდით იმაზეც, რომ ძალიან მყიფე იყო ზღვარი მართლმადიდებელ პარტიასა და ხელისუფლებას შორის, პრაქტიკულად გამქრალი იყო და მეორე ტურმა, პირველმა ტურმაც ეს აჩვენა, თუ როგორ მოახდინა მობილიზაცია ხელისუფლებამ ადმინისტრაციული რესურსის, როგორი სიძულვილის ენა გამოიყენა, როგორი ასე ვთქვათ პოლიტიკური ქიმერები და მითები პოლიტიკური მოწინააღმდეგეების წინა მოსათოკად, ასე ვთქვათ, და ხალხის დასარაზმად. ამან იქონია, რა თქმა უნდა, გავლენა ხალხის აქტივობაზეც. თავისთავად ხადია გვერდს ვერაულით ისეთ მოვლენას, როგორიც იყო მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლა საქართველოში და გარკვეულწილად ისეთი პროცესების გააქტიურება, რომელიც ნაკლებად მოსალოდნელი იყო, ნუ ახ პოლიტიკურ ნიუანსებში არ შევალო, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი საქმე, თუმცა ხადია, ამან იქონია გავლენა, ხო? ასევე გამოყოფდი ალბათ ისეთ დამოკიდებულებას, რომელიც ძალიან თვალშისაცემი არის მედიის წინააღმდეგ. ამან თავისი გამოხატულება პოვა იმ ფიზიკურ დაპირისპირებაში, სიტყვის შეურაცხყოფაში, ხელის შეშლის ცდელობებში, ძირითადად სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ქართული ოცნების მომხრეების მხრიდან, რასაც ადგილი ჰქონდა როგორც ბათუმში, ზუგდიდში, ნებისმიერ სხვა მუნიციპალიტეტში, იმიტომ რომ ეს აგრესია, რომელიც მუდმივად ისმის ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან, ქართული ოცნების მენეჯმენტის მხრიდან, თავისთავად ხადია გარდაისახება მომხრეებზეც, მხარდამჭერებზეც. ჩვენ დავინახეთ, როგორ ეკაჩებიან თმეებზე, როგორ ფიზიკურად უწევენ წინააღმდეგობას და არაძლევენ საშუალებას ადამიანებს იმუშაონ, ქვებს ესვრიან. ეს არ არის ნორმალური და რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა ამ ყველაფერზე ეკისრება ხელისუფლებას, იმიტომ რომ ის არის, ასე ვთქვათ, მართვისადავეთან, ის მართავს ამ ქვეყნის საჭეს და ცხადია, პასუხისმგებლობას ვერ გაიქცევა, მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა განცხადებები აკეთონ იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცა ვიღაცა შეთქმულებას გეგმავს, ვიღაცა რევოლუციას გეგმავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ბუნებრივია პირველ ტურშიც კარგად გამოჩნდა, თუმცა მეორე ტურის წინ ჩვენ დავინახეთ, თუ როგორ გაიზარდა ეს ნიაღვარი, ხო, როგორ ტალღა დაგვეხეთქა, ასე თქვა, დაახეთქა. ძალიან მეორე ტურამდე მივალთ, აუცილებლად გვინდა კითხოთ პირველი ტურის ვითარება, ხო, თქვენ როგორც მოქალაქეს და ასე როგორც დამკვირვებელს, ასე აკვირდებოდით ამ სიტუაციას, რა იყო ყველაზე დიდი დასამახსოვრებელი მომენტები პირველი ტურის დროს, როგორც თქვა უშუალოდ თქვენი გამოსვლა გამომდინარე, ასევე რაც საბოლოო ჯამში თქვენ საქართველოს მასშტაბით დაფიქსირდა. ტრადიციულად ეხა იცით, რომ ძირითადად პოლიტიკური კორუფციის ხაზი გადის ამ პოლიტიკურ შემოწირულობებზე. მე როცა ბიზნესი ვარ და მინდა კარგი ურთიერთობა მქონდეს ხელისუფლებასთან, ეს არ არის ნორმალურად კარგი ურთიერთობა. განსაკუთრებულ ურთიერთობაზეა საუბარი, რომელიც გვერდს უბლის გარკვეულ კანონის დათქმებს და ასევე ხელს უშლის ჯანსაღი ურთიერთობის არსებობას ხელისუფლებას და ბიზნეს შორის. მაგალითად, რომელიღაცა ბიზნესი წირავს 60000 ლარს, 50000 ლარს ქართულ ოცნებაზე, შემდგომ ავტომატურად მასთან დაკავშირებული კომპანიები იგებენ 100000-ობით, მილიონობით ლარის ღირებულების სახელმწიფო ტენდერებს. ეს არის ჩამოყალიბებული მანკიერი პრაქტიკა ამ ქვეყანაში და ქართული ოცნების პირობებში, რა თქმა უნდა, ეს გაგრძელდა ისევე როგორც სხვა მანკიერებები, რის გამოც ასე ვთქვათ ხელისუფლება გადაირჩია ხალხმა 2012 წელს. პრობლემა იყო ძალიან დიდი რაოდენობით ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. ჩვენ დავინახეთ, ხომ, აი როგორი
ზეწოლის ფაქტები გახდა ცნობილი, საბავშვო ბაღებში მომუშავე ადამიანებთან, პედაგოგებთან დაკავშირებით თუ სხვა, ასე ვთქვათ, სახაზინო საბიუჯეტო დაწესებულებებთან დაკავშირებით და პრაქტიკულად ეს არის ის თემა, რომელზეც ჩვენ მუდმივად ვსაუბრობთ საერთაშორისო გამჭრალობა საქართველოს პარტნიორებთან ერთად და ამას ხაზს უსვამენ ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები, რომ ხელისუფლება პრაქტიკულად ყველა საჯარო მოხელისხმას ავტომატურად ითვლის საკუთარ ანგარიშზე და ცდილობს ეს ადამიანები არამხოლოდ სრულყოფილ მომხრეებად აქციოს, არამედ კოორდინატორებად, ადამიანებად, რომლებიც ვთქვათ, თვლით აბარებენ ხმებს ხელისუფლებას. აი, ეს არის ძალიან ცუდი პრაქტიკა. პირველი ტურის დროს, ასე ვთქვათ, უბნებზე ჩვენ დავინახეთ რა გაურკვეველი, ასე ვთქვათ, რაღაცა ფორმალური, არაფორმალური გაერთიანებები, სხვაგვარად არ ვიცი, როგორ დაუძახო იმ უბნის ახალგაზრდების წარმომადგენლებს, რომლებიც საკმაოდ აგრესიულად იქცეოდნენ, როგორც ჩვენი დამკვირვებლების მისამართით, ასევე მედიის მისამართით, ისმოდა რაღაც გადაძახილები, ამას ხედავდა, ამ ყველაფერს ხედავდა პოლიცია და სულ რამდენიმე საქმე არის აღძრული ამ თემასთან დაკავშირებით. თქვენ იცით, რომ ახალი ცვლილებების თანახმად, რომელიც შალმშელის დოკუმენტის ხელმოწერის შემდგომ გახდა შესაძლებელი ქვეყნის კანონმდებლობაში, 100 მეტრის რადიუსის ცნება გაჩნდა, ანუ 100 მეტრის რადიუსში არავის არ აქვს უფლება, ასე ვთქვათ, ატაროს წინასაარჩევნო აგიტაცია ან ისეთი ქმედებები განახორციელოს, რამაც შეიძლება გავლენა იქონიოს ამ მომხრეების ცნებაზე. ასეთი ფაქტები უხვად იყო, როგორც ბათუმში, ასევე სხვა საარჩევნო ოლქებში და ბუნებრივია ეს გაუჭირვალობა, ხო, საიდან მოდიან ეს ადამიანები, ვისგან იღებენ დაფინანსებას ან იღებენ თუ არა, ხო? ან სავარაუდო ფაქტები მოსყიდვის, როცა დავინახეთ, რომ ადამიანები ერთი მხრივ მოყავთ მინი ავტობუსები და სამარშრუტო მანქანებით და ასევე შესაძლო თანხის გადაცემის ფაქტები, რომელზეც საუბრობდა ჩვენი პარტნიორული ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნები. აი, ამათი მეორე ტურს რაც შეეხება, ერთგვარად გრძელდება ეს საკითხი, შეიძლება მეორე ტურში ცოტა უფრო დახვეწილად იმუშავოს. აი, პირველი ტურის შედეგების შემდეგ ერთგვარად მასშტაბური მობილიზება გამოაცხადა მართველმა პარტიამ. აი, იყო რაღაც განსხვავებული განსხვავება ის იყო, თუ ჩვენ ადამიანებს პირველ ტურში ვხედავდით, თქვათ, ეზოს უბნის გარე ტერიტორიაზე ხედავდით ადამიანებს გარკვეული არანაირი იდენტიფიკაციის, მაიდენტიფიცირებელი მოწმობის გარეშე. ახლა უკვე მეორე ტურის მიმდინარეობის დროს დავინახეთ ეს მობილიზებული ახალგაზრდები თუ ასე ვთქვათ უბნის ეგრეთ წოდებული კოორდინატორები დამკვირვებლების მოწმობებით, ანუ მათ ლეგიტიმაცია მიანიჭა ხელისუფლებამ იმით, რომ გააჩინა სოკოებივი, წვლის შემდგომ სოკოები რომ ამოდის დღეში ასე მრავლად არასამთავრობო ორგანიზაციების, ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციების დამკვირვებლები, რომლებიც ცალსახად მუშაობდნენ ქართულ ოცნებაზე. ამუშავებდნენ პერსონალურ ინფორმაციას მოსული მოქალაქის, გადასცემდნენ მათ სახელსა და გვარს, იქ ცხადია ინიშნავდნენ თუ ვთქვათ, თუ არის 1500-იანი უბანი და ვიცით, რომ ჭირდება ხას 750-ზე მეტი ხმა, რომ ეს უბანი მოვიგოთ, იმ შემთხვევაში თუ ყველა მოვიდა, ყველა ადამიანი აღწერილიყავთ, ყველა ადამიანი იციან, ვის შეიძლება უჭერდეს მხარს, ამის მონიშნვა ხდება, მე უკვე როდესაც მიხვდეთ, რომ შეიძლება არასაკმარისი რაოდენობა მივიდა ამა თუ იმ უბანზე მათი მხარდამჭერებიდან, დაიწყო მობილიზაცია, დარეკვები, ადამიანებისთვის ასე ვთქვათ მოწოდება, ბრძოლად რო ვთქვათ, რომ მოსულიყვნენ არჩევნებზე და პრაქტიკულად ხელისუფლებამ უზრუნველყო ის, რომ ის პირები, რომლებსაც ჩვენ მანამდე მოიხსენიებდით საარჩევნო კოორდინატორებად და დარბიან როგორც წესი ხოლმე სიებით, ეს ადამიანები გახდნენ დამკვირვებლები. და როცა ადამიანი დამკვირვებელია, მასზე ვერ გავრცელდება ის 100 მეტრიანი რადიუსის დათქმა, იმიტომ რომ მას აქვს ლეგალური უფლება იყოს ამ ტერიტორიაზე და სხვათაშორის საუბნო საარჩევნო კომისიების წარმომადგენლების მხრიდან ან ხდებოდა იგნორირება, ან ჩარევა ყოველგვარი შედეგის გარეშე, იმიტომ რომ ის არ არის პასუხისმგებელი, საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე არ არის პასუხისმგებელი იმ ტერიტორიაზე არსებულ ვითარებაზე, რომელიც არის უბნის გარეთ, რომელიც უბნის გარეთ მდებარეობს. ამიტომაც აი ეს საკანონმდებლო ხვრელები და ასე ვთქვათ თეთრი ლაქები თუ შავი ლაქები, აფერიც გინდათ ის დავარქვათ, ეს ძალიან კარგად გამოიყენა მართლმა პარტიამ და პრინციპში როცა ვსაუბრობდით იმაზე, რომ 16-მა ორგანიზაციამ გავავრცელეთ განცხადება იმაზე, რომ პრაქტიკულად წაშლილია ზღვარი ხელისუფლებას და მართლმა პარტიას შორის, გამოვიდა ხელისუფლების წარმომადგენელი, ქართული ოცნების წარმომადგენელი და ოფიციალურად განაცხადა, რომ დიახ, სასაცილოა იმაზე საუბარი, რომ ეს 16 ორგანიზაცია საუბრობს ამ ზღვარზე, იმიტომ რომ ეს ზღვარი არ არსებობს, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას ხავს დაკომპლექტებული მთავრობა და როგორ შეიძლება არსებობდეს ზღვარი. არა და შევახსენებ, რომ მართველი პარტია არ არის მხოლოდ მართველი პარტია, კი ბატონო, აკომპლექტებს მთავრობას, მაგრამ ის იღწვის და მუშაობს, უნდა მუშაობდეს და კონსტიტუცია ამის ვალდებულებას ანიჭებს
ქვეყნის ყველა მოქალაქისთვის და არა მხოლოდ ქართული ოცნების გადასაჭერად. ჩვენი ქართული ოცნება აცხადებს, რომ მისი ინტერესი იყო გაემარჯვებინა კი ბატონო, მაგრამ გამოვიდა პარლამენტის წევრი ბატონო შალვა პაპუაშვილი და თქვა, რომ დიახაც არ არსებობს ზღვარი და ეს აბსოლუტურად ნორმალური პრაქტიკა არის, რომ არ შევახსენებ, ძალიან კარგი იურისტია და სამწუხაროა, რომ მისგან გვესმის ეს განცხადებები, სადაც ხელისუფლებასა და მართლმადიდებლურ შორის ზღვარი წაშლილია, იქ უკვე იწყება არადემოკრატიული პროცესები ძალიან მკვეთრი გამოხატულებით და ჩვენ აქეთკენ მივდივართ სამწუხაროდ. დიახ, მაგალითად, ასევე საინტერესოა ისიც, ჩვენ ვისაუბრეთ ხო, აი, თქვა, არაფორმალური ნაწილი, რომელიც გამფორმალურდა რაღაც ფორმით, ბეიჯებითაც ნახეთ ეს ადამიანი, თუმცა ასევე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ბიულეტინების გაბათილების საკითხი, ხო, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით, მოკლედ, აი, ძალიან მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიც არგებობდა, ხო, აი, თქვა, ორი გადახაზული, რომელიც ჩაითვალა, რომელი არ ჩაითვალა, განსაკუთრებით ბათუმის მაგალითი გვინდა განვიხილოთ, ხო, სულ რაღაც 1562 ხმით აჯობა არჩილში ქონმა გიორგი კერთაძეს, ხო? და თუმცა იყო გასაჩივრებული ბიულეტინებიც, ხო? აი ამ საკითხთან დაკავშირებით თქვენი შეფასება როგორია, რა გამოიკვეთა და ზოგადად რაღაც ახალია, ხო, ეს ბიულეტინებს თქვა ამ მასშტაბით ბიულეტინების ბათილობის ან საეჭო ბიულეტინებად ბევრი რაოდენობის მიჩნევის პრაქტიკა არ არის ახალი ქართულ არჩევნების სამწუხაროდ, ეს ჯერ კიდევ 2008 წლის არჩევნებიდან მახსოვს, თუმცა აქ მნიშვნელოვანია ერთი რამ, როგორ იქცევა საოლქო საარჩევნო კომისია, ხო? იმის გამო, რომ ზოგადად ძალიან დაბალია, ძალიან ბევრი ობიექტური მიზეზის გამო სახელმწიფო ინსტიტუტების ადმინდობა და ეს იცის ძალიან კარგად საარჩევნო ადმინისტრაციამ, სასურველი კი არა, აუცილებელი იყო ჩემი აზრით, როგორც ერთი მოქალაქის დამკვირვებლის, რომ არა კანონით გათვალისწინებული 7 უბანი გადათვლილიყო მხოლოდ როგორც ეს გაკეთდა ბათუმის შემთხვევაშიც, ისევ როგორც სხვა ყველა იმ ოლქის შემთხვევაში, სადაც ტარდებოდა არჩევნები, არამედ გაცილებით მეტი. მაგალითად, რა უშლიდა ხელსაოხო საოლქო საარჩევნო კომისიას, რომ ის კითხვები, რაც ჰქონდა ოპოზიციას, ის კითხვები, რაც გვაქვს, თქვათ, არასამთავრობო სექტორს, ამ კითხვების გასაბათილებლად მათ არა 7, არამედ თუნდაც 5-ჯერ მეტი, 6-ჯერ მეტი უბანი გადაეთვალათ, რომ ამ ბიულეტენების საკითხი, რომელიც მართლა ძალიან დამოკლეს მახრულებით კიდია ახლა არჩევნების ნაწილში, განსაკუთრებით ბათუმში და განსაკუთრებით სხვა იმ ოლქებში, სადაც სხვაობით, ძალიან მცირე სხვაობით მოიგო ხელისუფლების ქართული ოცნების კანდიდატმა, ხო? აი ეს გადათვლილიყო უფრო მეტი რაოდენობა უბნების და დავინახავდით რეალურად რა მოხდა, ანუ მე მაგალითად ვესწრებოდი გადათვლას 98 უბანზე მოხდა ასეთი რამ, რომ ორი ბიულეტენი იყო ჩათვლილი ისეთი ბათილებში, სადაც ერთ ბიულეტენში აშკარად ჩანდა არჩილში ქოვანის ადმი მხარდაჭერა გამოხატული და მეორე ბიულეტენში გიორგი კირთაძის ადმი. ეს ერთი უბნის მაგალითია მხოლოდ, მაგრამ ბათუმში 100 მეტი საარჩევნო უბანია, ხო? შეიძლება სადღაც უფრო მეტი ბიულეტენი ამოსულიყო ისეთი, სადაც აშკარად უსაფუძვლოდ იქნა, ასე ვთქვათ, მინიჭებული მისთვის ბათილის სტატუსი. ასევე ერთი გარემოებაც მინდა გავითვალის, რომ საუბნო საარჩევნო კომისიების პასუხისმგებლობა, ხო? მე-16 უბანი იყო ერთ-ერთი უბანი, სადაც ერთ-ერთი გონი ყველაზე ბოლოს მოჩა ხმის დათვლის პროცესი, იმიტომ რომ რეალურად ბიულეტენების რაოდენობა იყო ერთზე, ანუ მოსული ადამიანების რაოდენობა იყო ბიულეტენების რაოდენობაზე ნაკლები და შესაბამისად მოვითხოვით გადათვლა და როდესაც საოლქო კომისია ხელმოწერების რაოდენობა გადაითვალა, კი ბატონო, ბალანსი დაჯდა, მაგრამ როცა დავსვით საკითხი, რომ მოდით რაღაცა სანქციების მექანიზმი გამოვიყენოთ ამ საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მისამართით, საოლქო ჯერ არ გვეთანხმებოდა. Ну, თქვა, რომ რაღაცა ადამიანური შეცდომაა და ეს ადამიანური შეცდომა შეიძლება რაღაც პოლიტიკურ გადაწყვეტილების ფასი დაგვიჯდეს, ხო? თუ ადამიანები, რომლებიც დაქირავებულები არიან სახელმწიფოს მიერ და ჩვენი გადასახადებიდან იღებენ ხელფას, არ დაეჩვევიან იმას, რომ დიახ, მათი სამუშაოს არათანადო შესრულების გამო მათ შეიძლება პასუხისმგებლობა არ დაეკისროს, მაშინ რატო გვაქვს საერთოდ დათქმები, რომ შეიძლება დისციპლინური საქმის წარმოება დაიწყოს ან რაღაცა ტიპის ფინანსური სანქცია? თუმცა უგრილობას წაახალისებს. დიახ, ამიტომაც ნუ საბოლოო ჯამში ყველაფერი შენიშნული შემოიფარგლა მე-16 უბანთან დაკავშირებით, მაგრამ ზოგადად ვისურვებდი ნაკლებად ლოიალურ დამოკიდებულებას საოლქო საარჩევნო კომისიის მხრიდან საუბნო საარჩევნო კომისიების მისამართით, იმიტომ რომ სხვაგვარად, თქვათ, კონტროლის მექანიზმი და ანგარიშვალდებულების ხარისხის ამაღლება შეუძლებელი იქნება. მალხაზ, აუცილებლად უნდა გკითხოთ ერთგვარად უკვე დამდგარი შედეგის და მოცემულობის შესახებ, როდესაც კონკრეტულად ბათუმის მაგალითზე მერი არის მართველი პარტიიდან ქართული ოცნების წარმომადგენელი ჩიქოვანი, ხოლო საკრებულოში შესაძლოა უმრავლესობა
ისევ და ისევ შეინარჩუნოს, ასე ვთქვათ, ოპოზიციამ ამგვარად დაკომპლექტეს. აი, ამ შემთხვევაში რა პრეცედენტთან გვექნება საქმე და ასევე მეორე მნიშვნელოვანი საკითხია, გაჟღერდა ერთგვარად სახალხო იმპიჩმენტის საკითხი, თუ კი ოპოზიცია სწორედ ამ სამოქმედო გეგმას აერჩევს, როგორ შეიძლება მოვლენები განვითარდეს? Ну, ის რომ საკრებულო შეიძლება იყოს ოპოზიციური უმრავლესობით და მერი თავის დაუდარჩეულია ქართული ოცნებიდან, ძალიან საინტერესო ნიადაგს ქმნის ადგილობრივი დემოკრატიის, ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარებისთვის, იმიტომ რომ თქვენ იცით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ყოველწლიურად აქვეყნებს საკრებულო საქმიანობის შეფასების ანგარიშს და ხედავთ, რომ საკრებულო პრაქტიკულად არის ძალიან ასე ბილად რო ვთქვათ ლოიალური მერიის მისამართით, კონტროლის მექანიზმები არ მუშაობს, ანგარიშ ფალდებულების ამაღლებას არ ცდილობენ, პრაქტიკულად კრიტიკული კითხვის დასმაც კი აღიქმება რაღაც პოლიტიკურ განაცხადად, არადა წესი და რიგით, თუ ვთქვათ გონიერ საკრებულოს გონიერ წევრს უნდა რომ კიდევ ხელახლა ირჩეს, ის თუნდაც მოქმედი ხელისუფლების წარმომადგენელი იყოს, დაინტერესებული უნდა იყოს, რომ საკუთარი ამომრჩევლების თუმცა მეტი საზოგადოებრივი სიკეთე მოიტანოს, იყოს აქტიური, დასვას კრიტიკული კითხვები, მეტი ინიციატივა გამოვლინოს და ასე შემდგომ. ამიტომაც თუ თქვათ საკრებულოში გვეყოლება ოპოზიციური უმრავლესობა, არსებობს ძალიან ბევრი ქმედით მექანიზმი იმისთვის, რომ ჩვენ მივიღოთ მეტი კონტროლი მერიის მისამართით, თუნდაც აიპების საქმიანობის შესწავლა, საბიუჯეტო პროცესის უფრო გამჭვირვალე წარმართვა და უფრო მეტი კრიტიკული კითხვის დასმა, თუ რა ეფექტიანობას და ეფექტურობას მოგვიტანს ამათ იმ პროგრამის განხორციელება, მერიის ვთქვათ ყოველწლიური ანგარიშის ტრადიციული და კანონმდებლობით გათვალისწინებული ანგარიშის მოსმენის გარდა მათ შეუძლიათ ინიცირება გაუკეთონ მერიის პერიოდულ ანგარიშს ქალაქის საკრებულოში, ისევე როგორც მერიის მიერ დაფუძნებული მუნიციპალიტეტის მიერ დაფუძნებული იურიდიული პირების, თუ დავინახოთ როგორი ხარჯება საბავშვო ბაღების გაერთიანებაში, ფული გამწონების სამსახურში, იგივე მუნიციპალური ინსპექციის მისამართით, თუნდაც იგივე ტრაგედიები და იგივე კატასტროფული მაჩვენებლები და ვითარება არ მივიღოთ როგორც ქონდა ხო პირველსა და მეორე ტურს შორის, ტრაგიკულ მოვლენებს გულისხმობ, რომ სად იყო პრობლემა, იყო თუ არა საერთოდ მუნიციპალურ სამსახურებში, ანუ რისთვის არსებობს საკრებულო, რომ საზოგადოებაში არსებული კითხვები გააჟღეროს, მოამზადოს ინიციატივები და მოთხოვოს ქმედითობა, მაგიქმედების კოეფიციენტის ამაღლება მერიის სამსახურებს და ეს იქნება ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, საშუალება საიმისოდ, რომ რეალურად თვითმმართველობებმა აკეთონ ის საქმე, რაც ევალებათ. რაც შეეხება იმპიჩმენტის ან უნდობლობის გამოცხადების ინიციატივას, ეს თვითმმართველობის კოდექსში არის გაწერილი, ორი გზა არის საიმისოდ. პირველი ის, რომ საკრებულო შემადგენლობის ნახევარზე მეტმა უნდა დააყენოს ინიციატივა მერისთვის უნდობლობის გამოცხადების შესახებ და ასევე 20% მოქალაქეთა რეგისტრირებული, ასე ვთქვათ, რაოდენობის, ან ბათუმის შემთხვევაში ეს რამდენიმე 1000-ზეა საუბარი და ცხადია ეს უფრო რთული პროცესია, მაგრამ თუ საკრებულოს უმრავლესობა მოინდომებს, რომ ინიცირება გაუკეთოს, მას მაინც გაუჭირდება, ჩემი აზრით, იმიტომ რომ თუ ინიცირება სჭირდება, ვთქვათ, 18 ხმა მერისთვის უნდობლობის გამოცხადების წარმატებით დასრულებას, ასე ვთქვათ, ოპოზიციისთვის დასჭირდება 23 ხმა, რაც არ არის ამ შემთხვევაში 35 წევრიან საკრებულოში, თქვათ, ადვილი მისაღწევი. თუმცა აქ არის კანონმდებლობის დათქმაც, რომ მერის მუშაობის დაწყებიდან პირველი 6 თვის განმავლობაში ეს მექანიზმი არ შეიძლება გამოყენებული იქნას და ასევე მერის მუშაობის ბოლო წელს არ შეიძლება იყოს გამოყენებული ეს მექანიზმი. ეს უფრო პოლიტიკური დღისწესრიგის და პოლიტიკური სტრატეგიების ნაწილი იქნება და ამას დავინახავთ, მაგრამ მე როგორც მოქალაქე და ამორჩეველი ველოდები იმას, რომ საკრებულო იქნება აქტიური, საკრებულო იქნება ორიენტირებული მოქალაქეების ჩართულობაზე, გამჭვირვალობის ხარისხის ამაღლებაზე და რაც შეიძლება მეტი თანამონაწილეობითი კომპონენტის გაჩენაზე მოქალაქეებისთვის და რა თქმა უნდა მერისგან დაველოდებით ბათუმისთვის სასიკეთო ინფრასტრუქტურის, ასე ვთქვათ, გაუმჯობესებას და ასევე სხვა დემოკრატიული პროცესის მხარდაჭერას და არა ისე, როგორც მაგალითად რაღაც განსხვავებული მოსაზრების მქონე ადამიანის ბლოკავენ და ქალაქი რო ყოველ გაწმებაზე იტყურება ისე გეგონება, რომ ბათუმში არასდროს არ წვიმდა. ეხლა მახლაც ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ, მაღლობელს შევახსენებთ, მახლაც ჩვენთან ერთად საუბრობდით, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სამოქალაქო საბჭოების კოორდინატორია, მახლაც გემშვიდობები, წარმატებები კიდევ ერთხელ და მარიამ ჩვენ გადაცემის შემდეგ ჰეშთეგზე უნდა გადავიდეთ. ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა, პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლა,
ტექნიკის დაზიანების მცდელობა საქართველოს ჟურნალისტურმა ეთიკის ქარტიამ 2021 წლის არჩევნების მეორე ტურზე ჟურნალისტების უფლებების დარღვევის არაერთი ფაქტი გამოავლინა. აგრესია და ნეგატიური დამოკიდებულება, რომელიც ხშირად ხელისუფლების წარმომადგენლების დღის წესრიგის ნაწილია, გამოვლინებას მოქალაქეებშიც პოვებს და ხშირად ველზე გასული ჟურნალისტები ამ აგრესიის პირდაპირი ადრესატები ხდებიან. ამ თემაზე ჩვენ ჟურნალისტ ჯაბა ანანიძეს ვესაუბრეთ, ის გამომცემლობა ბათუმელებს წარმოადგენს. ჯაბა, გამარჯობა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. უნდა დავიწყოთ ერთგვარად თქვენი გამოცდილებით, გახსენებით, როგორი იყო პირადად თქვენთვის, როგორც ჟურნალისტისთვის, ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების გასული ორი ტური, რა დაგამახსოვრდათ ყველაზე მეტად და რამდენად გრძნობდით თავს დაცულად და უსაფრთხოდ? მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ დაინტერესეთ ჩვენი მოსაზრებებით და ჟურნალისტების რა პრობლემები ექმნება არჩევნებზე გაშუქება. ეს მგონი ძალიან მნიშვნელოვანია და ერთის ხრივ აჩვენებს იმას, თუ სად არის ჩვენი ქვეყნის დემოკრატია, ხო? იმიტომ რომ ჟურნალისტები ამ კითხვებს სწორედ იმიტომ, რომ ეს კითხვები აქვს საზოგადოებას და თუ კი საზოგადოება ვერ მიიღო კითხვებზე პასუხი და მას არ ექნება სრულყოფილი ინფორმაცია, ის ვერ გააკეთებს არჩევანსაც. და ჩემთვის ამ არჩევნებზე ყველაზე დასამახსოვრებელი მომენტი იყო პირველი ტურის არჩევნები, მაინც როცა მივედი ჩაოლებრივად ჩემი მობილური ტელეფონით, ლაივ კამერით და დავსვი შეკითხვა ერთ-ერთ კოორდინატორთან, რომელიც იყო მობილიზებული, მგონი ინფორმაცია, რომ რიგდებოდა მათ შორის ფულით, ანუ ამ შორის მოსყიდვის ფაქტები ხდებოდა. კოორდინატორის რეაქცია პირდაპირ იყო ის, რომ ის პირდაპირ დამესხა თავს, ანუ ჩათვალა, რომ შეეძლო ხელი ეკრა კამერისთვის და ეთქვა, რომ გათიშე ხლა ეს კამერა და შენ ამის უფლება არ გაქვს. მათ გაუჩნდათ ეს განცდა და ეს განცდა პროექტში გაუჩინათ მათ ხელისუფლებამ, რომელიც თავისი ზოგჯერ მოქმედებით ახალისებს ამ აგრესიას და ზოგჯერ უმოქმედებით, როცა ჟურნალისტებზე თავდასხმის და პროფესორ საქმიანობაში ხელშეშლის ფაქტები შემოდებულია თაროებზე და რეალურად არ იკვლევს ხელისუფლება თუ რა მოხდა სინამდვილეში, გავლენას ახდენს ახალისებს მოქალაქეების, მათ შორის კოორდინატორების თუ სხვა პირები იქნებიან ესენი, ასევე ადმინისტრაციის წევრების, არჩევნ ადმინისტრაციას გულისხმობ, იმოქმედონ აგრესიულად მედიის წინააღმდეგ. მხოლოდ მეორე ტურის ფარგლებში, ასე ვთქვათ, ჟურნალისტთა შეურაცხყოფის, მათ შორის კამერის თუ მიკროფონის, მობილური ტელეფონის ჩამორთმევის მუქარის 19-ამდე ფაქტი მოგროვდა მთელი საქართველოს მასშტაბით. ჯაბა, ასე საინტერესო აი გამომცემლობაში თქვენი კოლეგების გამოცდილებაც არჩევნების გაშუქებისას პროფესიულ საქმიანობაში ხელის შეშლის რა შემთხვევებზე საუბრობენ ისინი ჩვენს რომ გაგვეზიარო? ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი საქმე, როცა ჟურნალისტი იყო თავდასხმა, შანტაჟი ან ასე შემდეგ, ეს არ უკავშირდება მხოლოდ არჩევნებს, მაგრამ ვიცით რომ არ გვაქვს ამ კუთხით გამოძიებული საქმეები და საქმეები, რომელსაც რეაგირება მოახდინა იმან, ვისაც უნდა მოეხდინა ეს რეაგირება. ჩვენ ორჯერ მიმართეთ პოლიციას წელს ამ არჩევნებზე, ორივე შემთხვევა უკავშირდება კოორდინატორების თემას და გამოხატულ აგრესიას მათი მხრიდან. ერთ შემთხვევაში ჩვენ განვითარეთ ვიდეო ჩვენს პლატფორმაზე და გვირეკავდნენ რედაქციაში, რომ უნდა ჩამოგვეხსნა ეს ვიდეო და იყო მუქარა. 5 ივლისი ამის ნათელი დადასტურებაა და გამოხატულება თუ რა მოხდა, როცა ჩვენს კითხვებზე არ გაუწია ხელისუფლების პასუხი, რატომ ვერ მოახერხა მან ძალადობრივი ჯგუფების აღკვეთა 5 ივლისის აქციაზე და შემდეგ ორგანიზატორები რატომ არ დასაჯა, ხო? ასეთი კითხვა ძალიან ბევრია, რომელიც უპასუხოდაა დარჩენილი. და ერთი კაფეო მაგალითი, რაც ჩვენს რედაქციას უკავშირდება და ჩვენს თანამშრომლებს, ეს არის თამარ ნერგაძე. მან გადაწყვიტა, რომ მიემართა ამ შემთხვევაში საარჩევნო ადმინისტრაციას, თუ სადმე ეს არის ბათუმის საოლქო კომისია, ხო? მას ეს პრობლემა იყო რა, რომ მან გაუშვა Facebook Live-ი კონკრეტულ პრობლემაზე, კონკრეტული საარჩევნო უბნიდან და როცა უბნის კომისიის წევრობა ნახეს, რომ Facebook Live იყო თურმე ჩართული და პრობლემა გაშუქდა, ამის შემდეგ დაიწყეს ჟურნალისტის აგრესიის გამოხატვა თავად საუბნო კომისიის წევრებმა. ისინი აყალიბებდნენ მას სიტყვიერ შეურაცხყოფას, ეძახდნენ, რომ თუ ეხლა გუჩის ჟურნალისტი წადით ამუბნიან და ასე შემდეგ. საუკო კომისიამ თქვა, რომ ჩვენ ამ საჩივარს არ განვიხილავთ. ანუ ჟურნალისტი მოვიდა, რომ შეიძლება ჟურნალისტად მოქალაქე, გეუბნება რომ იყო დარღვევა, ხელი შემიშალეს კომისიაში, კომისიის წევრ მომაყენე შეურაცხყოფა და შენ ეუბნები, რომ მე კი არ მოვიკვლევ ამას და დავინტერესდები რა მოხდა რეალურად, არამედ მე არ მაინტერესებს, მე ვერ განვიხილავ ამ დავას, იმიტომ რომ თქვენ კანონმდებლობის მიხედვით ჟურნალისტებს არ გაქვთ საარჩევნო დავის წარმოების უფლება.
ჩვენ ეს საქმე წავიღეთ სასამართლოში. მოსამართლემ თქვა, რომ შეიძლება საარჩევნო დავიწარმოების უფლება კანონმდებლობით არ აქვს ჟურნალისტს, ეს ძალიან ცუდია, რომ არ აქვს, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, ვინ არის ჟურნალისტი ან მოქალაქე თუ ნებისმიერი სხვა პირი, რომელიც მოდის საარჩევნო ადმინისტრაციასთან, ამბობს, რომ პრობლემა იყო კონკრეტულ საარჩევნო უბანზე და შენ არ ინტერესდები, როგორც ზემდგომი ადმინისტრაციული ორგანო, რა ტიპის დარღვევას ჰქონდა ადგილი. Და პრაქტიკულად დაავალა სასამართლომ, საუკო კომისიას, რომ განეხილა, რას წერდა ჟურნალისტი თავის საჩივარში. ამის შემდეგ შედგა საჩივრის განხილვა ბათუმის საუკო კომისიაში და საგულისხმოს ის გარემოება, რომ საათი და 20 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა ეს სხდომა, მე ვესწრებოდი ამ სხდომას და ამ საათი და 20 წუთის განმავლობაში ერთი შეკითხვაც კი კომისიის წევრებს არ ჰქონდათ იმასთან დაკავშირებით, რომელიც მიემართებოდა იმის გარკვევას, რეალურად ხელი შეუშალეს თუ არა ჟურნალისტ პროფესიული საქმიანობის განხორციელებაში და რეალურად მიაყენეს თუ არა შეურაცხყოფა ჟურნალისტ საუბნო უბანზე. ძალიან საგულისხმო ფრაზა რაც იყო საუკო კომისიის ხდომაზე, რაც შემდეგ ერქვა ჩემს სტატიას სათაურად, ეს იყო ის, რომ საუბნო კომისიის წევრი ეუბნებოდა საუკო კომისიის წევრებს, რომ იცით რა, ეს ჟურნალისტი მოვიდა ჩვენთანო და თქვაო, რომ მე ახლა ყველაფერს გადავიღებო. ანუ ეს თქვა ისე, როგორც კომპრომატი, ანუ აბა ჟურნალისტი რისთვის არის, ხო? ჟურნალისტი არის ისე, რომ გადაიღოს, ვიდეო გადაიღოს, ფოტო გადაიღოს, კითხვები დასვას და ასახოს პროცესს. ხშირად გადაღებაზე თუ ჩაწერაზე მისულ ჟურნალისტს ხელისუფლების მმართველი პარტიის წევრების მხრიდან ესმის მსგავსი რეპლიკები, ჯერ კითხვა იმის შესახებ თუ რომელ მედია საშუალებას წარმოადგენ, შემდეგ დაკავშირება პირდაპირ კონკრეტული მედია საშუალებების ოპოზიციურ პარტიებთან თუ ნაციონალურ მოძრაობას თან კონკრეტულად, ასევე შესაძლოა იყოს ერთგვარად ცრუ ამბების გამავრცელებლად ჟურნალისტების მონათლა, როგორც დეზინფორმატორებად და ასე შემდეგ. ერთის მხრივ ასეთ დროს იმალება და იფარება ჟურნალისტების კითხვები იმ მნიშვნელოვან საკითხებზე, რაც საზოგადოების თითოეულ წევრს ეხება და მეორე მხრივ ისევ და ისევ ახალისებს და ასე ვთქვათ, უბიძგებს საზოგადოების სხვა წევრებს ძალადობისკენ. აი თქვენთვის პირ და მსგავსი ტენდენცია რაზე მიუთითებს? ძალიან ცუდი ტენდენცია და სახიფათო ტენდენცია ეს ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ ხელისუფლება ვალდებულია, რომ მან გასცეს ნებისმიერ კითხვას პასუხი და მნიშვნელობა არ აქვს ამ კონკრეტული მედიის უკან ვინ დგას. და თუ მას ეჭვიეპარება, რომ კონკრეტული მედია საშუალება კეთილსინესერად არ იქცევა და ამახინჯებს რამეს, რასაც ის თავად ამბობს, ხელისუფლება რასაც ამბობს, ხო? და თუ კი არასზუსტ ინფორმაციას გადასცემს, ხო? ამისთვის არსებობს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია. ჩვენ ამისთვის გვაქვს ეს ინსტიტუცია, ინსტიტუტი, რომ მიმართოს ნებისმიერმა ხელისუფლებამაც, მოქალაქემაც, ნებისმიერმა დაინტერესებულმა პირმა, რომ თუ კი მიიჩნევს, რომ ეს სათუის ჟურნალისტი არის არაკეთილსინდისიერი და ამახინჯებს ფაქტებს და არ ცნობს პროფესიული ეთიკას, ეს გამოარკვიოს თავად ჟურნალისტთა კორპუსმა, ხო, ჟურნალისტური ეთიკის ქარტიამ და დაადგინოს ჰქონდა თუ არა დარღვევას ადგილი. შემდეგ 3 წლის განმავლობაში ოფიციალურად, ასე ვთქვათ, აღარ არის არჩევნები ჩანიშნული, ანუ მართლ პარტიას აქვს გარანტირებული 3 წელი ძალაუფლების და ხელისუფლებაში, ანუ უმრავლესობით ყოფნის. რა შეიძლება მოხდეს, როგორ შეიძლება შეიცვალოს ჩვენთვის ჟურნალისტებისთვის გარემო, რა ახალი საფრთხეები შეიძლება გაჩნდეს? Ну, ბუნებრივია, მოლოდინები არ გვაქვს ამ საფრთხეები გაქრება, სადმე წავან ხელისუფლება ისე შეიძლება პოზიტიური დამოკიდება გაუჩნდება მედიის მიმართ, რომ ეს აგრესია მას აღარ ექნება ჟურნალისტებს, არ დააბრალებს ჟურნალისტებს იმას, რომ ის თავად რაღაცას ვერ აკეთებს. მედია ხშირად აკეთებს იმას, რომ ეს კითხვები, რომელიც შეიძლება იყოს უხერხული ხელისუფლებისთვის, ეს კითხვები ისმება, ეს კითხვები ჟღერდება, რაც ბუნებრივია ხელისუფლებას არ მოსწონს და არც მომავალში არ მოეწონება, ხო? და ჩვენ ეხა ვართ იმ ზღვარზე, როცა დავინახეთ, რომ რეალურად ეს მოგება, ხო, ეს ზღვარი, თქვა თქვი ბათუმში, არის ძალიან მინიმალური და მცირე, თქვა, რაც იყო ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს შორის. და ბუნებრივია, პოლიტიკური ექსპერტები ხშირად საუბრობენ იმაზე, რომ ეს არის ერთგვარი ლეგიტიმაციის ზღვარი და კიდევ უფრო მეტი საფრთხე და გამოწვევა ხელისუფლებისთვის, რადგანაც ამ ვითარებაში კიდევ უფრო მეტად იზრდება ზეწოლა ხელისუფლებაზე და უფრო მეტი კითხვა ჩნდება მის საქმიანობის მიმართ. საუბარია იმ საფრთხეზე, რომ შეიძლება
შეიძლება კიდევ უფრო მეტად გაქრეს ეს პლატფორმები და ეს საშუალებები რომ მედიამ იმუშაოს და შეძლოს ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისთვის. გამომდინარე იქიდან რომ ხელისუფლება მართველი პარტია მუდმივად ცდილობს ჟურნალისტებიდან რაღაც პრეს ხატის შექმნას, რა იქნებოდა სათქმელი მოქალაქეებისთვის და საზოგადოების თითოეული წევრისთვის? ბუნებრივია საზოგადოების რაღაც ნაწილი აქვს ეჭვები მედიის თავისუფლებაზე, რაღაც ნაწილი ენდობა მედიას, რაღაც ნაწილი არ ენდობა, ეს ძალიან ბუნებრივი ამბავია და ბუნებრივია ეს კითხვები ლეგიტიმურია მაშინ როცა ვიღაც ამბობს რომ მე ამ ჟურნალისტს ან მედიას საზოგადოებას ვენდობი ან არ ვენდობი და მისი არჩევანია გადართოს ერთი არხიდან მეორე არხზე ან ერთი ვებზე არ შევიდეს და სხვა მედიას საზოგადოების ვებგვერდზე შევიდეს და იქ ნახოს ინფორმაციები, ეს მისი არჩევანია, მაგრამ რაც თქმა უნდა არჩევანი არსებობს, არჩევანი საზოგადოება არსებობს და ვერ უთყვით იმას რომ არ არის ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა, ხო? და ამ შემთხვევაში ბუნებრივია ეს კითხვები შეიძლება საზოგადოებას ჰქონდეს, რომ შეიძლება კონკრეტული ჟურნალისტი ან მედია საშუალება არ იყოს კეთილს ინდისიერი მის თვალში, მაგრამ ის რომ არ ენდობოდეს გლობალურად ჟურნალისტებს, ეს ფონი მე ვფიქრობ ჩვენ არ გვაქვს საზოგადოებაში და ეს ჩანს გამოკითხვებშიც, მათ შორის ბოლო პერიოდის გამოკითხვებსაც თუ ავიღებთ, ან მათ შორის წინა თვეების და წლების გამოკითხვებს, ჩანს რომ აი საპატრიარქოს და ჯარის შემდეგ ყველაზე დიდი ნდობით საქართველოში სწორედ მედიას არგებლობს და მეც ვფიქრობ რომ ეს ძალიან რეალური მონაცემია რომ ეს ასეა. მადლობა ჯაბა ინტერვიუზე თანხმობისთვის. წარმატება და ჯანსაღი გარემო პროფესიული საქმიანობის შესრულების დროს. მადლობა თქვენც ასევე. გადაცემის დასკვნით ნაწილში ეკატერინე ნოდიას გაგაცნობთ, რომელიც სამტრედიაში ცხოვრობს. 11 წელია, რაც სმენა დაქვეითებულია და ამ ხნის განმავლობაში მრავალი სირთულის მიუხედავად უკეთესი ღირსეული და სრულფასოვანი ცხოვრების პირობების შესაქმნელად უკან არიხევს. ჩვენ ამ ვიდეოს გიტოვებთ და ერთმანეთ შეხვდებით შემდეგ ხუთ შაბათს ზუსტად 19 საათზე. კარგად ზანდებოდეთ. ნახვამდის. ნახვამდის. მოგესალმებით, მე ვარ ნოდი ეკატერინე სამტრედიიდან. ვარ 22 წლის. 11 წელს როცა გავხდი, მშობლებმა შემამჩნიეს, რომ ჩემი სმენა გაუარეს და ანუ კარგად არ მისმოდა. როდესაც ვიყავი შოუს და მიცეხოდნენ, ვერ ვიგებდი. აღმოჩნდა, რომ სმენის ორ მხრივი დაქვეითება მაქვს, მეორე მესამე ხარისხი. ძალიან რთულად მიიღეს, ანუ იყო ბევრი ცრემლი, გოლის ტკივილი და ის ამან ჩემზე ყველაზე მეტად იმოქმედა. მასწავლებლებმა შემამჩნიეს ეს, ანუ მშობელს არ უთქვამს, არაუხსნია, რატომ ხა ამას მალავდით? ასე თუ ისე მასწავლებლებს ჰქონდათ ინფორმაცია და მე ვიჯექი წინ მასწავლებელთან რომ უკეთესად გამეგო. არათანაბარია ჩვენი პირობები სამტრედიაში და მაგალითად თბილისში, იმიტომ რომ თბილისში ჩემს მეგობრებს მყავს მენა დაქვეითებული მეგობრები, რომლებსაც უფინანსებენ აპარატებს, საუკეთესო აპარატებს, რომლის ღირებულებაც 10000-ია მაგალითად, უფინანსებს თბილისის მერია და ჩვენ სამტრედიის მერია ამას არ გვიფინანსებს და ესაა ძალიან რთული და ძალიან ცუდი. ყავს 5 წლის შვილი, რომელსაც შეიძლება გაყვა ექიმთან, მაგრამ ვერ მიყვები და მოუკიდებლად არ გესმის ას ამბობს ექიმი, ვერ არჩევ მის სიტყვებს, იძულებული ხარ წაიყვანო სხვა. კერძო პირმა მომწერა სოციალურ ქსელში, რომ მეკა, მე მაქვს აპარატები და შემიძლია რომ გაჩუქო. ერთი კვირა, რაც აპარატები ჩავიდგი, შედგცნობ რა თქმა უნდა და ძალიან ემოციური იყო. პირველად აპარატის გაკეთება. როდესაც პატარა იყო ბავშვი, უმეტესად ბავშვთან მარტო მიწერდა ყოფნა. მაგრამ ამას ჩემთვის პრობლემა არ შეუქმნია, იმიტომ რომ პატარა ბავშვი არ საუბრობს, არ ლაპარაკობს, ის ტირის და სხვადასხვა ემოციებით გაწუდის იმას. ეს უნდა და სურს, ანუ ამის პრობლემა არ მქონია. მითუმეტეს ჩემი ყველაზე რთული პრობლემა არის ის, რომ რამოდენიმე რომ ლაპარაკოს, ბევრი მაშინ მიჭირს გაგება და ბავშვთან ერთად იმდენად არა. ეხლა როცა აპარატები ჩავიდგი, ბავშვით ემოციურად აგანწყობილი, გიკეთია, გისმის, მეკითხება, აუ რა კარგია, უხარია. ამ ხნის განმავლობაში გავიცანი მეგობრები, რომლებიც არიან სმენა დაქვეითებულები, რომლებიც სწავლობენ, მკითხე მათ, მათი საუნივერსიტეტო გამოცდილება და გამისიარეს და რატომ ხაც მეც გამიჩნდა სურვილი. ჩემით მეცადინეობდი, რამოდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ მაინც მოვახერხე ჩაბარება. სემინარის დროს შემიძლია სემინარი დავწერო.
დაწერო და ისე გადავგზავნო. სუბტიტრები მაინც გჭირდება. თანაბრად რატომ უნდა მიწერდეს წერა? როცა არსებობს ინგლისურად სუბტიტრები, ხო შეიძლება რომ ვინმე მამასე ისრუნოს რომ იყოს ქართულადაც. ქსეროქსზე ვიყავი და ვერ გავიგე რა მითხრეს. Da polis mkitkhe rum galbeton tken kartuli gesmito da rodosot wer gavike es avdekide tsamoveti bankshi rodosot viqavi misule ragatsa wer gavike da butkhari bankis operatorso ar mesmis da pirbade unda pirbade unda chamoiziet metke ratkomunda chamoiziet aseve damitsera ჩვენთვის ძალიან რთულია სმენელა ქვეითებული ადამიანებისთვის პირბადეში მოსმენა. უმეტესობა რომლებსაც გერების გარჩევის პრობლემა გვაქვს, ტუჩის მოძრაობაზე ხვდებით რას გვეუბნებიან და ამ პრიმბადემ ხო დაგწოვა მძიმე რეალობის წინ. როდესაც უკვე ბავში გაიზარდე და გამოსვლა დავიწყე ხალხთან ურთიერთობა, თავისთავად მეც მომინდა რომ სადმე მემუშავა. ხაცა მინდა ისეთი რამ მომნახო, სადაც ანუ ამ ყურებთან შევაბარდებ. ხაცა ორგანიზაციაში მსურს მაგალითად მუშაობა, სადაც ამ პრობლემებზე ვიმუშავე. სოციალური პაკეტი, რომელიც არის 100 ლარი, არ არის საკმარისი იმისთვის, რომ განსაკუთრებით დედისთვის, რომელიც არის მარტოხელა დედა, ოსრომელი გაყატოს საკუთარი თავი და ასევე შვილით. ვურჩევდი მშობლებსაც და ბავშვებსაც, რომ არასდროს არ დამალონ ის. განსაკუთრებით მშობლებმა არ უთხრან ბავშვებს, რომ არ გამოჩნდეს და რამე. გადაწყვეტილი მაქვს, რომ როცა უნივერსიტეტში წავალ, აუცილებლად ავიწევთ მე, რომ ჩემი აპარატები გამოჩნდეს, იმიტომ რომ ძალიან მელამაზება.